ლონაშვილს თეატრალური ინსტიტუტის პატარა სცენაზე მოусმინე. მაშინ იგი სამსახიობო ფაკულტეტზე სწავლობდა. მე კი თეატრცოდნეობის ფაკულტეტზე. ეს არის 50-იანი წლების დასაწყისი. ის იყო შემოდიოდა ამერიკული ჯაზი, რომელიც არაჩვეულებრივი პოპულარობით სარგებლობდა ახალგაზრდათა შორის. ამიტომ ყოველი ხმა ქართული ფოლკლორიდან წამოსული გაოცებას და გაკვირვებას იძლეოდა. ჰამლეტი გამოუცხადებლად გამოვიდა პატარა სცენაზე. ცალ ხელში ფანდური ეჭირა, მეორე ხელში ვენური სკამი. დაждდა და ასევე დაიწყო სიმღერა. ეს იყო არაჩვეულებრივი, დაუვიწყარი ხმა. ამის შემდეგ იგი ერთხანს დაეკლდა და დამეკარგა. შემდეგ სახელმწიფო ცეკვისა და სიმღერის ანსამბლში გამოდიოდა მისი არა თუ წამყვანი სოლისტი იყო, არამედ პროგრამის წამყვანი იყო და მშვენივრად უძღვებოდა რუსულ და ქართულ ენაზე ამ პროგრამებს. მაგრამ ჩვენი მეგობრობა აღდგა, როდესაც იგი რუსეთის ანსამბლში გადავიდა. ამ ანსამბლში გაიფუშქნა სწორედ მისი არაჩვეულებრივი ნიჭი. ამ ანსამბლში გამოჩნდა მისი დიდი შესაძლებლობანი, მისი ხმის არაჩვეულებრივი ტემბრალურობა. ხშირად ყოფილი ვარ მოწმე ანსამბლ რუსთავის წარმატებისა, როგორც ჩვენში, საქართველოში, საბჭოთა კავშირის სხვადასხვა სცენაზე, ასევე საზღვარგარეთის მრავალ ქვეყანაში. ხშირად გავარ ჰამლეტის გვერდით სცენაზე, კულისებში გამოსვლის წინ. არაჩვეულებრივი სანახავი იყო იგი ამ დროს. შინაგანად თრთოდა, გადაფიქრდებოდა, ცხვირის ნესტოები უთრთოდა ისე როგორც დოხში გამავალ ცხენს. ეს იყო თვისება სწორედ ნამდვილი ხელოვანისა, რომელმაც იცის, რომ უნდა გამოვიდეს მაყურებლის დასმენელის წინაშე. ქართული ჯიშის ჩანდა მის გამოხედვაში. მე მინდა გავიხსენო ერთი ეპიზოდი, რომელიც ესპანეთში შეგვემთხვა. ეს იყო მსოფლიო ფოლკლორული მუსიკის ფესტივალი. ესპანური ლურჯის ქვეშ ხანი წეროდა რუსთავი და წეროდა ჩვენი ჰამლეტ გონაში. კონცერტი როცა დამთავრდა, მთელი ჯგუფი შოტლანდიელი მომღერლებისა მოგვადგა. ვინაიდან როგორ შეიძლება ამ ანსამბლის ასეთი მომღერლის სცენიდან გაშვებაო. და სთხოვეს ჰამლეტს, რომ ემღერა რაიმე სიმღერა და დაიწყო მან თავისი სოლო სიმღერები. და მართლაც იმ საღამოს განმეორებელი იყო.
25 წლის 18-19 ივლისი იქნებოდა, როდესაც რუსთავის ანსამბლი ჩამოსული იყო კონცერტებზე თელავში. ერთ დღისიდან დილით ჰამლეტი მოვიდა ჩემთან სამსახურში და მითხრა წამორა ჰამლეტ ბაზარში გამომყევიო. მე ვთქვი რა გინდა კაცო ბაზარში მეთქი და რა მინდა უნდა კაკლის მურაბისთვის უნდა მასალა ვიყიდო. კაკალი მინდა ვიყიდო. ჩავდივართ ჩვენ კიბეებზე და ამოდის ერთი კაცი კაცო. ვებერთელა საზამთროდან ეს უჭირავს ხელში. რო ამოდის პირდაპირ მოდის ჩვენზე. ჩვენ ახლა ცოტა მოვერიდეთ, აქეთ გადმოვიდეთ, ეს კაციც აქეთ წამოვიდა. წამოვიდით აქეთ, ესეც აქეთ წამოვიდა და გაჩერდა ეს კაცი კაცო და გაუგდა ჰამლეტი და ეუბნება რომ ჰამლეტის ეუბნება რომ კაცო შენ ჰამლეტ გონაშვილი არ ახარო და ჰამლეტმა უთხრა კი ბატონო მე ჰამლეტი ვარო და ეს კაცმა უთხრა კაცო უპასუხა ამ ქართველმა თელაველმა კაცმა რომ თქვენო ჩემი ოჯახის და ჩემი ღმერთი ხართო ვერთი ხართო კაცო თქვენაო და აი პირველად აქ ხედავ ცხოვრებაშიო და ამაზე ძვირფასი არაფერი არ მაქვსო და როგორც ქართველმა კაცმა ქართველ კაცს ნუ მიწყენო რა და თუ შეიძლება საჩუქრად ჩემგან მიიღოთ გაშრა ჰამლეტი არ არიცოდა რა გაიგეთებინა და გამოართო ეს ორივე ნუ დღევათ ეხლა გაუგნებული ამ კაცმა მადლობა მოგვიხდა და წავედა დღევათ რა ვქნათ ეხლა გაუგნებული ნუ დავიღეთ და დავაწყეთ ეხლა ესენე და ჩავედით ვიყიდეთ კაგალე როდესაც დამთავრდა კონცერტის შემდეგ მთელი ჩემი ეს მეგობრები ანსამბლის წევრები წამოვიდნენ ჩემთან სტუმრად ჩვენ სტუდენტური მეგობრობა გვაკავშირებდა ერთმანეთთან და ნუ ყველა რაღაცით იყო დაკავებული სახში ზოგი რას აკეთებდა ზოგი რას და შემოვიდი უცად მე აქედან და რას ვხედავ რომ ჰამლეტი არის აი აქ ღვინო სასხავს აი ასე და ეს ღვინო იღრება დაბლა რა შევიმეთქი ჰამდა თან დოქს ასოლებდა და ესო უფრო მისავალი იქნებაო აი ამ ამბავმა მე ბევრჯერ ჩამაფიქრა და ბევრჯერ მიფიქრე ამას